ახალი 12-ზე უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ტიმოშენკო საქმის განცხადებით ყოფილი პრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯერ კიდევ მძიმეა. ამის გამო იულია ტიმოშენკო სასამართლოზე ვერ გავა. ამასთან უკრაინის ჯანდაცვის მინისტრის ცნობით ტიმოშენკომ, რომელიც ძალაუფლების პორტად გამოყენებისთვისაა დაპატიმრებული, ჟურნალობის კურსი უკვე დაასრულა. ტიმოშენკოს დაპატიმრება დასავლეთის ქვეყნებმა გააპროტესტეს და შერჩევითი სამართალი უწოდეს ევროკავშირმა კიევთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებას შეაჩერა და ტიმოშენკოს გათავისუფლება ურჩია. პრეზიდენტი იანუკოვიჩი ამაზე უარს ამბობს. ტიმოშენკოს წინააღმდეგ სასამართლო მოსმენა დღეს უნდა დასრულდეს. შემდგომი 8 კვირის განმავლობაში ტიმოშენკომ კურნალობის ინტენსიური კურსი უნდა გაიაროს. ამ ხნის მანძილზე ზედმეტად სტრესული მდგომარეობა არ უნდა შეექმნას. ამდენად სასამართლო პროცესი დაუშვებელია. უკრაინის ჯანდაცვის მინისტრთან შეთანხმებაზე გაგრძელდება კურნალობის კურსი. ჩინეთის თავდაცვის სამინისტრომ უპასუხისმგებლო უწოდა იაპონელი ჩინოვნიკების განცხადებებს სადაო კუნძულებთან დაკავშირებით. პეკინი ამართლებს საკუთარ გადაწყვეტილებას სადაო კუნძულზე სამხედრო გარნიზონის შექმნასთან დაკავშირებით. რეაქცია მოყვა ტოკიოს განცხადებას, რომ დაიცავს საკუთარ პოზიციებს ტერიტორიულ დისპუტთან დაკავშირებით. პეკინი და ტოკიო სამხრეთ ჩინეთის ზღვაში მცირე დაუსახლებელ კუნძულებზე დაობენ. ვითარება ორ დედაქალაქ შორის განსაკუთრებით მას შემდეგ დაიზაბა, რაც იაპონელებმა სადაო კუნძულების შეძენის სურვილი გამოთქვეს. ჩინურმა ფლოტმა ამ წლებში რეგულარული პატრულირება შემოიღო. მისი მიზანი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და არ არის მიმართული სხვა სახელმწიფოების წინააღმდეგ. კოლორადო შტატის სასამართლომ ჯეიმს სოლმს, რომელმაც ქალაქ ავრორას კინოთეატრში სროლა 1,42 მუხლი წაუღენა ბრალდება. ჰოლმს ყოველ დაღუპულზე და დაჭრილზე 2-2 მუხლი აქვს აღენებული, დაღუპული 12-ია, დაჭრილი კი 58. ყოველ დაღუპულზე ჰოლმს ბრალი ედება განზრახთა გაუფრთხილებელ მკვლელობაში. ბრალდება ჰოლმსი ასაფეთქებელი ნივთიერებისა და ცეცხლსასროლი იარაღის შენაღვაშიც დაადანაშაულა. ჰოლმსი 20 ივლისს ღამის სეანსზე იმ დროს შეიჭრა კინოთეატრში, როდესაც ფილმი ბნელი რაინდი გადიოდა და დარბაზში მსხვდომ ქაოტური ცეცხლი გაუხსნა. თუ 24 წლის ამერიკელს დამნაშავე ცნობენ, იგი შესაძლოა სიკვდილით დასაჯონ, თუმცა საუბრობენ მის შეურაცხადობაზე. სასამართლო დარბაზში ჰოლმს ინდიფერენტული სახე ჰქონდა, ამის შესახებ ჟურნალისტებიც იუწყებოდნენ. He had an expression and მას ჰქონდა ბოროტი სახე, თუმცა კარგად აცნობიერებდა, რასაც აკეთებდა. დღესაც მისი გამომეტყოლება მკაფიოა და კარგად იცის, რაც ხდება. ავსტრალიის პოლიციამ სიდნეიში საერთაშორისო ნარკოტიკული სინდიკატის 7 წევრი დააკავა. მათ 9 ტონა ნარკოტიკი აღმოაჩინათ, ნარკოტიკული ნივთიერებები 9 მილიარდი დოლარის ღირებულებისა. ეს ავსტრალიაში იმ რაოდენობის ნარკოტიკული ნივთიერებების ამოღების პირველი შემთხვევაა. დაკავებულია 7 ადამიანიდან, 3 ჰონგ-კონგის მოქალაქეა, 4 კი ავსტრალიელი. გამოძიება მას შემდეგ დაიწყო, რაც ავსტრალიის ფედერალურმა პოლიციამ სინდიკატის შესახებ ინფორმაცია ამერიკის ანტინარკოტიკული სამსახურისგან მიიღო. The investigation is still going and we have hope. გამოძიება მიმდინარეობს და იმედი მაქვს ხებსაც დავაკავებთ. თავარია გავიდეთ იმ ჯგუფზე, ვინც ნარკოტიკების ქვეყანაში შემოტანას გაუკეთა ორგანიზება. იემენში გასული წლის არეულობების შემდეგ მძიმე ჰუმანიტარული კრიზისია ქვეყანაში. ბავშვებისთვის საკვებისა და სუფთა წყლის დეფიციტია. იემენის ცენტრალურ საავადმყოფოში 200-მდე ბავშვი სწორედ ჩიმშილის გამო მოათავსეს სამკურნალოდ. იემენის საკვების ნაკლებობის გამო მსოფლიოში მეორე ადგილზეა გაეროს. ბავშვთა ფონდის მონაცემებით 5 ასაკის მილიონი იემენელი ბავშვი ჩიმშილის ზღვარზეა და 267,000 სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. გაეროს ბავშვთა დაცვის ფონდმა იემენელი ბავშვებისთვის 80 მილიონი დოლარი შეაგროვა. მძიმე მდგომარეობა, საკვების ნაკლებობა ბავშვების ზრდასა და განვითარებაზე ძალიან მძიმედ მოქმედებს. განსაკუთრებით საშიში ის არის, რომ მოზარდებს სასუნთქი გზები და თირკმელები უზიანდებათ. ფიოდორ ბონდარჩუკი კი სტალინგრადის ბრძოლის შესახებ სამგვანზომილებიან ფილმს იღებს. გადაღებები სანქტ-პეტერბურგთან მიმდინარეობს. მთავარ რეჟისორად ვინსონ პეისომი მიიწვიეს, რომელიც მანამდე ავატარის გადაღებაში მონაწილეობდა. ფილმის ბიუჯეტი 30 მილიონ დოლარს შეადგენს. ეს ის ადგილია, სადაც 1942 წლის სტალინგრადის ბრძოლა უნდა გაცოცხლდეს. პირველი რუსული სამგანზომილებიანი ფილმის გადაღებები სანქტ-პეტერბურგის სიახლოვეს პატარა დასახლებაში მიმდინარეობს. Уникальность этого проекта мне представляет. ამ პროექტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ტექნიკური კომპონენტები, რომელთაც ვიყენებთ, მაყურებელს ისტორიულ მოვლენებთან კიდევ უფრო აახლოვებს. ის ფაქტიც, რომ ფილმი სამგანზომილებიანია, მაყურებელს აძლევს შესაძლებლობას უშუალოდ ჩაერთოს ამ მოვლენაში. ამ თვალსაზრისით შეიძლება ძალიან ემოციური იყოს. სწორედ ამაზე ვმუშაობ. Интересное событие.
ფილმის ემოციურობას ტექნიკური მხარის გარდა სცენარიც განაპირობებს. ეპიკური ჟანრის მხატვრული სურათი მაყურებელს მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბრძოლის დროს ადამიანურ ისტორიებზე მოუთხრობს. ერთ-ერთ ეპიზოდში საბჭოთა ჯარისკაცები გოგოს დაცვას ცდილობენ, რომელმაც გერმანელი ჯარისკაცების შტურმის დროს ქალაქიდან გაქცევა ვერ მოასწრო. სცენარზე მუშაობა 2 წელიწად ნახევარი გაგრძელდა. Вот это стремление режиссёров и всех. გადამღებ ჯგუფს რეჟისორს და ოპერატორებს ერთი მისტრაფება გვაქვს. 15 წამის შემდეგ ამ ყველაფერს როგორც ეკრანს ისე აღარ აღიქვამ. არამედ როგორც გვირაბს სივრცეში, სადაც განსხვავება საერთოდ არ არსებობს. შენ იქნები აქ სტალინგრადში 1942 წელს და გაიზიარებ იმ სიყვარულს შიშსა და ზიზღს. Разница, ты будешь здесь находить. რუსი მსახიობების გარდა ფილმში ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი გერმანელი ტილემ შვაუგერია. სტალინგრადის პრემიერა რუსეთისა და დსთ-ს ქვეყნების კინოთეატრებში 2013 წლის ოქტომბერში იგეგმება.